დღეს ანდრია პირველწოდებულის ხსენების და ღვთისმშობლისადმი საქართველოს წილხვდომილობის დღეა. სადღესასწაულო მსახურება აღავლინა მეუფეშიო მახათას მთაზე, სადაც განსაკუთრებული ხალხმრავლობა იყო. სახარების მიხედვით წმინდა მოციქული ანდრია პირველწოდებული პეტრე მოციქულის ძმა იყო. ქრისტე მოციქულთა შორის პირველად ანდრიას მოუწოდა, ამიტომაც მას პირველწოდებული ეწოდა. გადმოცემის მიხედვით წმინდა მოციქული პირველად დიდაჭარაში შემოვიდა. წმინდა სინოდმა 2018 წლის დეკემბერში მიიღო გადაწყვეტილება, რომ 12 მაისი საქართველოს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვდომილობის დღე დადგენილიყო და ეროვნულ დღესასწაულად გამოცხადებულიყო. მთავრობის ინიციატივით დღევანდელი დღე უქმედაა გამოცხადებული. საზეიმო წირვის შემდეგ ცნობილ ქართულ კინორეჟისორს მერაბ კოკოჩაშვილს 90 წლის იუბილესთან დაკავშირებით საზოგადოება ივერიისას სპეციალური ჯილდო ოქროს ჯვარი და საქართველოს საპატრიარქოს საპატიო სიგელი გადაეცა. მერაბ კოკოჩაშვილს მნიშვნელოვანი წვლილი აქვს შეტანილი მახათას მთაზე ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის აღშენებლობის საქმეში. თავდადებული შენი ქვეყნისა და შენი ღვთისმშობლისადმი წილხვდომილობა ანდრია პირველწოდებულის ხადაგება საქართველოში ეს ცხეთაში მაცხოვრის კვართის მობრძანებასთან ერთად არის სწორედ იმ საზეპურობის ნიშნები, რომელზეც უთხრა იესო ქრისტემ გამოცხადების დროს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს. ამ მოვლენებით გამოჩნდა უფლის განსაკუთრებული სიყვარული ქართველი ერისადმი და ის, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი არის ჩვენი მფარველი. ჩვენ მადლობთ და ვადიდებთ უფალს ყოველივე ამისთვის. ჩვენ ვფიქრობთ, რა გზით უნდა იაროს ჩვენმა ქვეყანამ. და ის სწორედ ეს მოვლენები გვიჩვენებს, რომ ჩვენი სულიერი და ზნეობრივი განვითარების თავარი მიმართულება ამაში მდგომარეობს. ეს არის დღე, როდესაც ჩვენ ნელ-ნელა ვეზიარებთ ქრისტიანობას. ეს არის დღე, როდესაც ქრისტიანულ წიგნებში, ყველა ლოცვაში არის განსაკუთრებული სიტყვები, რაც რწმენასთან არის დაკავშირებული არის სულიერებასთან, დაკავშირებული არის სიკეთესთან, ადამიანთა კეთილ ურთიერთობასთან და ამის გარეშე მე ვფიქრობ, რომ მოაზროვნე ადამიანი საერთოდ მოაზროვნე არსება ქვეყანაზე არც უნდა არსებობდეს. მადლობა, რომ სწორედ ამ დღეს დაემთხვა ეს უდიდესი ჯილდო ჩემთვის. ჯილდო, რომლისთვისაც რა ვიცი, როდესაც დაიწყო ამ ჩვენ შესანიშნავი ტაძრის მშენებლობა უსმინდესის და უნეტარესის, ასე ვთქვათ, კურთხევით შემიძლია გითხრათ, რომ ეს ჯვარი განსაკუთრებულია ჩემთვის, ვინაიდან ეს არის ასლი ჯვრისა, რომელიც ამ ტაძარს ამშვენებს. შემოვიდა პირველად ანდრია პირველწოდებული, რომელმაც ქრისტიანობა შემოიტანა საქართველოში, ღვთისმშობელი შემოაბრძანა. ღვთისმშობლის წილხვდომილობა ამით კიდევ უფრო გვაჩვენა ჩვენ ცოდვილთ და დედა ღვთისმშობლის ლოცვით წმინდა ანდრია პირველწოდებულმა მისმა ლოცვამ გაგვაძლიეროს რწმენაში სულიერად ხორციელა და გაამრავლოს ქართველი ერი. მოგილოცავთ ამ დღეს, გისურვებთ ყოველივე კარგს. დღეს ჩვენს ტაძარში არის ორი ხატი დაბრძანებული, ივერიის ღვთისმშობლის და ანდრია პირველწოდებულის ხატი და მომლოცველებს აქვთ საშუალება დღეს მოილოცონ მთელი საქართველოს ტერიტორიიდან, შეუძლიათ მოვთანდეთ და მოილოცოთ.